city rocks. Dante Cecchi ეს არის წლევანდელი ევროვიზიის დევიზი, მაგრამ ეს უკვე ხანძარი იყო სცენაზე. მოდით ცნებო ინდუსტრიული ქალაქიდან. თქვენ ზესტაფონიდან არ უნდა იყოთ, ხო? იმიტომ რომ ზესტაფონი არის ინდუსტრიის მშენებელი ქალაქი. თუ ქუთაის. რუსთავი, თბილისი არ უნდა იყოს მაინც და მოსკოვი. მაგრამ უფრო ხვდები რომ ეს მუსიკიდან გამომდინარე შეერჩიეთ სახელი ჯგუფის. რა თქმა უნდა. კი, მუსიკიდან გამომდინარე. რატომ გადაწყვიტეთ რომ მიიღოთ მონაწილეობა და ევროპა შეაშინოთ თქვენი? აა, მე მგონი ევროპელები აქეთ შეგვაშინებენ ესეთი მუსიკით, მაგრამ ჩვენ იმიტომ გადავწყვიტეთ რომ მე მგონი რაღაც დაუფიქდი და იყო ჩვენში პოტენციალი. იყო ამ მუსიკის სიმღერაში ესეთი პოტენციალი რომ გასულიყო ევროვიზიაზე და საქართველოს მოედანზე წარმატება. აა, რა მაინტერესებს? თქვენ როგორც ვიცით, წერთ ალბომს. რამდენი სიმღერაა მზად და როდის გამოდის ეს ალბომი? ჯერჯერობით არ არის დასრულებული ალბომი, ალბომში არის ჯერ 7 სიმღერა. ვაპირებთ ესე 12 სიმღერას, ალბათ 12-11 სიმღერა და მე გამოვაგე ყველა გაიგებს. თქვენი მუსიკის ჟანრი რა არის? Electro Industrial Metal. რას ნიშნავს ეს? ეს მიმდინარეობაა ესეთი. რატომ მოგეწონათ მაინც და მაინც ეს მუსიკა? სახელი კარგად არის, მოფიქრებ. ხო, ამ მუსიკაში ყველა ის ელემენტია, რაც ჩვენ ყველას გვიყვარს.